ენგელსის ქუჩას მიდი ადრე ზემოთ განახეთ ბატონო. საშინელი კიდევ ვისაუბრე. რამდენი ხანს წევრი? ვალურია ყველა და ვინც ამ დეკლარაციაში ხო და შემეკითხა ჟურნალისტი კიკილარი. არეთ არაფერი არ ჩანს შიგნით. ესტუმრა დღეს ჩვენი მინისტრი. რითაც ძალიან კმაყოფილები ვართ ყველანი, რა თქმა უნდა, დემნილებიდან, მეც დემნილი გახლავართ. გავაცანი ჩვენი პრობლემები, დემნილები უფრო მეტად მოითხოვენ დასაქმებას, დასაქმება უჭირთ, რა თქმა უნდა, დაუსაქმებელი არიან, ეს ისეთი ადგილია, სადაც დასაქმების საკითხები ძალიან პრობლემა არის. დღევანდელი დღის შედეგები წალენჯიხა, ჯვარი, ფოცხოეწერი, ჩხოროწყუ, ხობი და სენაკი. ასევე საკმაოდ მძიმე სურათი დაგვხვდა სხვადასხვა კოლექტიურ ჩასახლებებში. მდგომარეობა დამატებით შესწავლას მოითხოვს და აუცილებელია სერიოზული გადაწყვეტილებები დევნილების საყოფაცხოვრებო პირობების გასაუმჯობესებლად.